მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ჯეოთი მის YouTube აქვს და უყურებთ მორიგი ეპიზოდს ქართული ფეხბურთის შესახებ. ეს ის მომენტია, როცა ბევრი ლაპარაკი თავს არ შეგაწყენთ. საქართველოს ლუქსემბურგის წინააღმდეგ დინამო არენაზე ჯეოთი მის YouTube აქვს წავედით. Yeah, შეარჩიებ ძოლის ველი გელი სადაც გინდა გუნდი ძველი თამბირველი გინდა სისხლი კონდეს სისხლის ფერი თეთრი ფონა და გიდგას ქართველი სტუმანოს პინძელი შენი შეარჩიე ახლა მივდივარ აღმაშენების 127 ნომერში სადაც ქომაგები აპირებენ ძალიან გრანდიოზულ შეობას მალე უკვე იქ ვიქნები თქვენ კი მოიწონეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი სანამ ქომაგების შეობასთან მივალთ შეგახსენეთ რომ ჩვენი მეგობარი კომპანია სპორტული მაღაზია NOSG ხელმისაწვდომი ფასები უმაღლესი ხარისხით უსურს სპორტული ფეხსაცმელები, ჩასაცმელი გელოდები ჩვენთან საიტზე.
ილია ვიხილეთ. საჩემპიონო კამარი წარუდგინა გუშემატკივარს. ახლა კი სულ რამდენიმე წუთია დარჩენილი თამაშის დაწყებამდე. ჩის დასაწყისში გონდა ანგარიშის გახსნის კარგი შანსი ჩაკვეტაძის და ზირზივაძის კონტრიერიში გუდუს დარტყული ძელს მოხვდა ძელმა გადაარჩინა ლუქსემბურგი თუმცა კვლავ ჩვენ უტოდა დასაწყისი არის აქტიური იმედია კიდევ უფრო აქტიური იქნება ჩვენი შეტევები ანგარიში გაიხსნა ერთი ტროლი ბუდუ ზივზივაძის გოლით საქართველოს ნაკრები პირველი ტაიმის ბოლოსკენ დაწინაურდა ერთი ტროლი გოლ პირველი ტაიმი დასრულებულია ერთი ტროლი საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ ბუდუ ზივზივაძის ერთადერთი გოლით ვიგებთ ბუდუმ კიდევ გაიტანა თუმცა საჯვა არ ჩაუთოლა ბუდუმ ძელს გაარტყა ბუდუ პირველ ტაიმში ძალიან მაგარია მეგობრებო შეგახსენებთ რომ ჩვენი არხის წარმდგენია კომპანია აჭარაბეთი მადლობა მათ ჩვენი გვერდით გამოჩით ახლა კი წამოდი გავაგრძელოთ ეს თამაში მივიყვანოთ ბოლომდე გაგვიტანეს 1-1 54 წუთზე Wait a minute ჯარიმა და საქართველოს ნაკრების სასარგებლო ჯარიმა წითელი ბარდი ლუქსემბურგი ადიკაც იჩება გოლი გაუქმებულია აბაა კარგად აღნიშნოს, კიდე კარგად აღნიშნოს, აბალო! აბალო!
ჯაბაკ ანკავა შემოყავს მეგობრებო და ძალიან მაინტერესებს ქართველი გულშემატკივრის ემოციები. რამდენიმე წამში შემოვა ჯაბა. აშომ კაპიტნის სამკაური ჯაბას მისა. ვა, არ ველოდი. ძალიან რაღაც ემოციური მომენტი იყო. თამაში დასრულებულია 2-0 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. გუდუ ზივზივაძის დუბლით ფინალში ვარ, გილოცავთ ყველას. ახლა კი წამოდით მიქსონაში ფეხბურთელებს გავესაუბროთ. ბაშა, გილოცავთ. პირველ რიგში ემოციები და თამაში როგორ შეაფასე? ნაუ, პიტო დასახურებულად მოვიგეთ. ძალიან ემოციური თამაში იყო ნამდვილად. მოსაგები თამაში იყო, ესე რომ თქვა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მოახერხეთ ამ თამაშის მოგება. ეხა მთელი კონცენტრაცია არის გადართული საბერძნეთ-ყაზახეთში გამარჯვებულ მოწინააღმდეგეზე და გვაქვს 4 დღე მოსაზრებლად და მაქსიმალურად გავაკეთეთ ყველაფერს, რომ მზად ვიყოთ ამ თამაშში. ნაკრებში დაბრუნდი სასარჩენგოს პატარა პაუზა მოგენატრა ეს კითხვა. კი, რა თქმა უნდა, ბოლო ორი შეკრება არ ვიყავი ნაკრებში და ძალიან მომენატრა და ბედნიერი ვარ, რომ ესე მოვახერხეთ ფინალში გასვლა. გულშემატკივრებზე გასვლა. ძალიან დაგვეხმარნენ. ძალიან დიდი როლი თამაშის მათ ამ გამარჯვებაში და ძალიან დიდი მადლობა მათ. ბიჭები შევთანხმდით, რომ რაღაც ემოციურად არ დავიხარჯებით, რა თქმა უნდა, გვიხარია ფინალში გასვლა, ძალიან რაღაც დიდი წარმატებაა ჩვენთვის, მაგრამ ვიდათ რომ შვიდათ ვიყოთ, ძალები აღვიდგინოთ და ფინალისტის მაქსიმალურად მოვიზოთ. მადლობა გულშემატკივრებს, იმიტომ რომ ძალიან დიდ მოხტი მოგცეს რაღაც. ამარ. მოწინააღმდეგე გუნდს რაღაცა ცოტა შიში ქონდა, ალბათ ისე გვსნობდი, რომ ისეთი მოხტი იყო სტადიონზე, ემოცია მოდიოდა გულშემატკივრიდან, ძალიან მაგარია. დარწმუნებული ვარ, არავის არ სიამონებს ჩვენ წინააღმდეგ თამაში ესეთ გარემოში. ძალიან პროვოკაციული ნაკრები იყო, რა მოხდა ბოლოს? ესე თამაშებში ისე არის, ესე თამაშებში პროვოკაციულობამდეც და აი როგორ იცი, თამაშის წინ ფიქრობდი, რომ აი რავი, ისეთი ან ფეხი სადმე ისეთ ადგილას რომ შეყურო, ფეხი მოქწდეს ან რაღაც, უნდა ისე თამაში არის და ძალიან დიდი რისკის და რაღაცა იაფასიან რაღაცებსაც იკადრე ფეხბურთელი ჩვენ მხრიდანაც და იქიდანაც იყო, ამიტომ ესეთ რაღაცა დაზაბულ თამაში ყველაფერს კადრულა ფეხბურთელებზე. ფიქრობ ხო, რაღაც გამოცდილება შევიძინეთ ასე თუ ისე, ახალგაზრდა ფეხბურთელების ძალიან თავდაჯერებულად თამაშობდნენ და ძალიან მაგარი არის, რომ ესეთი ახალგაზრდა ფეხბურთელებს შეუძლიათ ესე ცნახის ქვეშ ესე თავისუფლად თამაში რა. სულ ეს გვიჭირდა ხო და დღეს რაღაცნაირად ყველაფერი გამოგვიდა, მაგრამ ფიქრობ რომ უკეთესად შეგვიძლია, ბევრ მომენტში უაზროდ კარგავდით გუნდს, მაგრამ ხო ამ ინდის არ გვიწყებდა ხელს ამაში, მაგრამ გესმოდა ხალხის სხვა. კი და ძალიან ვისიამოვნე და დიდი მადლობა მათ, ძალიან მაგარი ემოციებია. კაჟო.
აპირის სამკლაური მიეც ჯაბას და ხალხმა ოვაციებით დაგასაჭუქრა. სპონტანური გადაწყვეტილება იყო, თუ იცოდი რომ თუ ჯაბა შემოვიდა და შენავას არა მინდოდა, მინდოდა ჯაბა ჩემ პატივისცემა გამომეხატა ჯაბასთვის, იმიტომ რომ ჯაბა იყო ბევრი, ჯაბა ჩემამდე იყო კაპიტანი, ისე მოხდა რომ წავიდა, მე შემდეგ დაბრუნდა, მაგრამ მინდოდა რომ მე რაღაცნაირად პატივისცემა მინდოდა რომ გამომეხატა, იმიტომ რომ ჯაბასთან ერთად ძალიან დიდი ხანია ვთამაშობ და ჩემი ძალიან ახლო მეგობარია და ძმაკაცია და ამიტომ მინდოდა რომ რაღაცნაირად არა აქვს მნიშვნელობა მართლა ვის ეკეთება სამკლაური ორივე ძალიან გამოცდილი ფეგურტელები ვარ და გუნდს ვცდილობთ რომ დავეხმო. არა მოვიგინდი რომ თქვენი გუნდელი ჟერჟან რიგესი ეს რაღაცა სიკადრებს და ჯაბას მიმართ. კი, მეც მომივიდა რამოდენიმე ჯერ კამათი სლოვანში. რაღაც ესე ტიპის ფეგურტელი არის რა, ძალიან აგრესიული არის და ასე პირად შეურაცხყოფაზე ასე იოლად გადმოდის. ხო არ ვიცი რამდენად ჭკვიანური იყო ჯაბასთან კამათი და შეიძლება ჩემთან ცოტა იქონდეს შანსი და რა ვიცი ჯაბასთან კამათი და არ მესმის რატო. ალბათ იმედ გაცრუებული იყო, იმიტომ რომ 2-0 იყო, წითელი ბარათი უნდა გავი ხდება, რატო არ ვიცი. გიოცავთ და დავამთავროთ 26 საქმე ერთად. 26-ში კი, ეხა გვინდა რომ ძალები აღვიდგინოთ და რა შეიძლება დავისვენოთ და 26-ში ისევ ახლიდან დავიწყოთ თამაში. კარგი. თუკა გილოცავ. გილოცავ, გამარჯობა რომელმა ძალიან გაგვახარა ყველა რაც გძნობასა შენ და როგორ თამაშობდებით და როგორი თამაში მიიღე. თან ბედნიერები ვართ ყველა საქართველოს ბიჭები და ეს გამარჯობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო როგორც ჩვენს მთელი საქართველოსთვის. ეს ერთი ნამიჯი გადავგით გავაკეთეთ ზემო ნახევარფინალში დავძინეთ და ეხა ფინალში იგივეს გაკეთება გმართებს რომ გაგახაროთ და გავახაროთ ყველა ძველ საქართველოს და იმედია ჩვენ ამას შევძლებთ და თამაში რა შეეხება როგორც თული თამაში გამოვიდა ესეც ველოდი ვიცოდი რომ იქნებოდა დაძაბულობა და სიმართლე გითხრათ ეჭვი არ მიყარებოდა რომ რა ხდებოდა გასათხოვში თამაში შემდეგ მაგარი ღეროდით აღნიშნეთ და მაგარი გარემო იყო და უფრო მაგარი გარემო იქნება 26-ში დარწმუნებული გიგოცავთ ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯობა რაც გძნობ როგორ თამაში ელოდებოდით და როგორ წარიმართა შენთვის თამაში ელოდებოდი ესეთ სცენა კი, ველოდებოდით, იმიტომ რომ მზად ვიყავით უკვე რა. ძალიან გვინდოდა ეს თამაშის მოგება, რომ ფინალში გავსულიყავით. დღეს მოვიგეთ და პირველი ტაიმი დამთავრდა, ახლა მეორე ტაიმს ნახავთ ის შეხვდებით, რომ გავიდეთ ევროპის ჩემპიონატზე. როცა მსაჯი ამოწმებდა ვიდეო რეფერენსზე. დარწმუნებული იყავი, რომ იმ გადაწყვეტილებას მიიღებდა, რა გადაწყვეტილებას მიიღო? მე უფრო პენალი მეგონა. მა ვიცოდი რომ ჯარი მან პენალი იქნებოდა. იმე მარო გაიტანეს, ვიცოდი რომ წავიღე ბურთი და მე მეგონა პენალი იყო, მაგრამ არა უშავს წითელი იყო და მე შინგელიამ კი ნამ გაიტანეს შინგელი და აპა. ორ ფორვარდში ითამაშეთ რა დავალება მოგცა სამიულმა დღეს შენ? უფრო რო ჩამოსულიყავი ბურთები ამეღო. ხო, ხო. და არა, გოლიც მინდოდა, მაგრამ დღეს არ იყო, არა უშავს ეგრე არის და იმედია მომავალ თამაში იყო. ემოციები რა თქმა უნდა საბარო დიდი გვაქვს თითოეულ შეგარს, ან თამაშის შემდეგას ვილიმ ისაუბრა ამის თაობაზე რომ ცოტა ხანის და უკვე უნდა გადავერთოთ შემდეგი თამაშისთვის, კონცენტრაცია ისე გავაგრძელოთ როგორც ამ თამაშისთვის მზადდებოდით. ის ყველა გამოცდილება გამოვიყენოთ რაც წინა შესარჩევზე, წინა ფინალურ ეტაპზე დაგვემართა რომ ამ ერთი ნაბიჯი დაგვაკლდა, ის შეთანხმება აღარ უნდა გავიმეოროთ და იმედი მაქვს რომ ამ სიხარულს რაც განვიცადეთ უკვე ფინალშიც უკვე საბოლოოდ გავიხარეთ მთელი დღესაც ჩვენ ჩოლ პოზიციაზე მომგამაში იცულება რაც მოხდა იმით იყო განპოვებული ოქროს ბოლო პერიოდში მე უსაფრთხო ფიზიკური არ ვიცი ან მე უკვე სტაფის გადაწყვეტილება არის მე მაქსიმუმს ვაკეთებ რა პოზიციაზეც დამაყენებენ იმიტომ რომ ნაკრებია უკვე დანარჩენი მე არ ვიცი წარმატებული გილოცავ ეს არის ბუდუზიძის კარიერის საუკეთესო თამაში ალბათ კი იმიტომ რომ ნაკრებში ესეთ თამაში არ მთამაშია. მითუმეტეს ეს ერთ მნიშვნელოვან თამაში ორი გოლი გავიტანე. ძალიან უბედნიერესი ვარ, ეხა
ალბათ მამაჩემის მე ყველაზე ბედნიერი ადამიანი მე ვარ, იმიტომ რომ ვიცი მამაჩემისთვის რამდენს ნიშნავს ეს ყველაფერი. ჩემი გუნდით ძალიან ვამაყობ, იმიტომ რომ ყველამ ძალიან მაგრა ითამაშა დღეს, ერთმანეთს ძალიან ვეხმარებოდით ყველაფერში. მარტო 11 კაცი არა, ვინც შემოვიდა, ვინც განაცხადში არ იყო, 26 ვარ თან აი ხა შეკრებაზე და ყველას დამსახურება არო დღეს ამ შედეგს მივახციოთ ხა. როგორც თქვი, მხოლოდ 1% არის საქმის გაკეთებული და დანარჩენს უკვე 26 უნდა მოხდეს. ძალიან პროვოკაციული გუნდი იყო უცნაური, ბევრი მოხდა. ხო, ბოლოს უკვე დაიწყეს, რომ მიხვდნენ სხვა არაფერი შეეძლოთ, უკვე დაიწყეს პროვოკაციები, მაგრამ თავარია რომ საშტავდნენ. აი, აუცილებლად უნდა მითხრა, შეცვლაზე რომ გახვედი, ისე ჩაგეთქვა გიორგი კაციდაძე, რა გითხრა. როცა დაჯილდოება იყო რა იმის ფედერაციის ყოველწლიური, მაშინ ვუთხარი რომ ლუქსემბურგში შემთავაზე ვიღებ მეთქი რა. და ფინალში მე რეკვარა რომ დაგემატება, ყარამ მიხედოს მეთქი და მაგაზე მადლობა მითხრა რომ ეგრე გავაკე, ეგრე მოხდა რა, რაც ვუთხარი ისე ახტა და ისთვისაც ძალიან ემოციური იყო, იმიტომ რომ ვიცით ალბათ ყველამ თუ როგორ შეცდომა დაუშვა, თუმცა უკვე ყველაფერი კარგი გადაიდა, თვითონაც ბედნიერია. Let's go. ესეც ასე მეგობრებო, ჩვენი ვლოგი ლუქსემბურგთან მატჩიდან დასრულებულია. უბედნიერესი ვარ, დარწმუნებული ვარ, თქვენ ძალიან ბედნიერი ხართ. იყილეთ ფეხბურთელების კომენტარები, ეცადეთ მაქსიმალურად ყველა ჩაგვეწერა. ძალიან ბედნიერად გილოცავთ. გთხოვთ ეს ვიდეო მოიწონოთ, კომენტარები გამოუშვათ, ყველა ბედნიერები ვართ, არ დაიშროთ კომენტარები, ლაიქები. გთხოვთ ჩვენი არხი გამოიწეროთ. წინ ძალიან მაგარი დღეები გვოლოდება, დარწმუნებული ვარ. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. აბადროებით, მიყვარხართ.